ილმშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახოთ. გადამწყვეტი რაუნდი მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომამდე შედგება თუ არა შეთანხმება პოლიტიკურ ძალებს შორის. რამდენი ადამიანი დაინფიცირდა 24 საათში განახლებული სტატისტიკა რამდენიმე წუთში. ბერლინში მოკლული ზელიმხან ხანგოშვილის საქმეში გამოძიება საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილის მეუღლით დაინტერესდა. დოიჩე ველეს ცნობით მნიშვნელოვან მოწმეებს შორის დასახელებულია სანდრა რულოვსიც. მას გამომძიებლებმა ბერლინში ჩასვლა და ჩვენების მიცემა სთხოვეს, თუმცა მისი დარწმუნება ვერ შეძლეს. როგორც ირკვევა, მიხელ სააკაშვილის მეუღლე გერმანელმა სამართალდამცველებმა ტელეფონით გამოკითხეს, თუმცა გუშინ გამართულ სასამართლო პროცესზე სატელეფონო საუბრის დეტალები არ გაუსაჯაროებიათ. გამოძიების ინფორმაციით, ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობის დღეს სანდრა რულოვსი ბერლინში იმყოფებოდა და ხანგოშვილი მასთან შეხვედრას გეგმავდა. ცნობისთვის, საქართველოს მოქალაქე ზელიმხან ხანგოშვილი 2019 წლის აგვისტოში ბერლინში მოკლეს. გერმანიის პროკურატურამ მკვლელობის შეკვეთასა და ორგანიზებაში რუსეთს დასდო ბრალი. ერთი დღე მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომამდე ოპოზიციის წამზომი უკვე ჩაირთო. მათ საბოლოოდ დღეს უნდა გადაწყვიტონ შევლენ პარლამენტში, თუ უარს იტყვიან ხალხის მიერ მინიჭებულ მანდატებზე. 31 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პოლიტიკური სიტუაციის განმუხტვას დიპკორპუსი ცდილობს. მეხუთე რაუნდიც დღეს მოდერატორების მონაწილეობით გაიმართება. Არიან რადიკალური პოლიტიკური ძალები, რომლებიც ცდილობენ დისონანსის შეტანას ამ პროცესში, მოლაპარაკების ჩაშლას. იმედია მათ ამის საშუალება არ მიეცა. ჩვენ გვაქვს ოპტიმისტური განწყობა და გვაქვს ასევე ძალიან ხელსახები პროგრესი მოლაპარაკების მაგიდასთან. ეს გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, დანარჩენს უკვე პროცესები ეგვიჩვენებს. ჩვენ ხედავთ, რომ პირველივე დღეებიდან არის დესტრუქცია მიზანმიმართული კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხრიდან, მცდელობა, რომ არანაირი მოლაპარაკებები არ და ვერ შედგეს. ერთ მხარეს რჩება ნათელი ძალა, რომელიც ზრუნავს ქვეყნის მომავალზე, ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და წინსვლაზე, და მეორე მხარეს რჩება კონკრეტული ოპოზიციის წარმომადგენლები, ბნელი ძალა, პირდაპირ ვიტყოდი, ბოროტება, რომლებსაც არანაირი სურვილი არ აქვთ, რომ ქვეყანაში შემოიტანონ სიმშვიდე. დიდი გაურკვევლობა ოპოზიციაში დაპირისპირება პარტიებს შორის მას შემდეგ გამწვავდა, რაც ალეკოელისაშვილმა ევროპული საქართველო მოლაპარაკების ჩაშლისა და საბოტაჟის სურვილში ამხილა. ქართული ოცნების ოპონენტები პირობას დებენ, რომ მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში პარლამენტში არ შევლენ. თუმცა საკუთარ ერთობაშიც ეწვიეპარებათ, სავარაუდოდ სწორედ ამ მიზნით გადაწყვიტეს ერთობლივი დოკუმენტის გაფორმება. ოპოზიციის წარმომადგენლებმა ხელმოწერით უნდა დაადასტურონ, რომ ახლა დარჩეულ პარლამენტში არ შევლენ. ოპოზიციას არც ერთ ეტაპზე არ უთქვამს უარი მოლაპარაკების წარმოებაზე და არც ახლა ამბობს. უბრალოდ გონია, რომ 11 დეკემბრამდე არანაირი სახის მოლაპარაკებები ალბათ არ გაიმართება. ჩვენ არ ვაპირებთ მაგიდის აყირავებას, ბოიკოტი გრძელდება და ჩვენ მივდივართ ჩვენი გზით. ყველა იმ 7-8 პარტიის მიერ, რომელიც ფორმალურად ითვლება ბარიერ გადალახულად, ხელი მოეწერება ეგრეთ წოდებული პარტიული სიების ჩახსნას. 4 პუნქტზე რაზეც მიდის მოლაპარაკება, იმაზე თუ შევთანხმდით და იმაზე თუ ხელი მოაწერეს, ყველა უნდა შევიდეს პარლამენტში. ყველა თუ შევა პარლამენტში, მე მზად ვარ, რომ შევი მანდატი უგულავას და ბოკერიას ხირწინ დავხიო, იმიტომ რომ ეგ გენიშლიან მოლაპარაკებას. ვერ მოხდა უგულავა და ბოკერია პარლამენტში, გაბანძნენ ფოთში და ზუგდიჩში. დარჩა მაგათი პარტიის 2-3 ქუჩაში და ამიტომ უნდათ მოლაპარაკების მაგიდის აყირავება. მოლაპარაკება ჩიხშია შესული, იქიდან გამომდინარე, რომ მე დღეს ვიცი ოპოზიციის განწყობა ნაციონალური მოძრაობისგან და სხვებისაც. რომ ნუ რავი, ხა თუ გშლიან რას მელაპარაკები, კაცო, იმ რაზე მოგელაპარაკო, რომ ხვალ დამშლი? ჩვენ ყველაფერს ვცდილობდით და ვცდილობთ ეხლაც, რომ ეს შეთანხმება შედგეს. თუ შეთანხმება ვერ დგება, რა თქმა უნდა, არ შევდივართ პარლამენტში. მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი შეკრებისთანავე საპარლამენტო უმრავლესობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემსავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას გეგმავს. არჩევნებში გამარჯვებული პარტიის პირობა ასეთია: თუ საგამოძიებო კომისია მართველი გუნდის სასარგებლოდ თუნდაც 1%-იან ცდომილებას მაინც აღმოაჩენს ქვეყანაში, რიგ გარეშე არჩევნები ჩატარდება.
ასევე მიეთე მოწვევის პარლამენტში მართველი გუნდი კანონ პროექტს არადგენს, რომლის თანახმად საარჩევნო რეგისტრაცია გაუქმდება პარტიას, რომლის ლიდერიც კონსტიტუციურ საარჩევნო ცენს არ აკმაყოფილებს. ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ისიც, რომ პარტია, რომელიც პარლამენტში არ იქნება, ვერც სახელმწიფო დაფინანსებას მიიღებს. ამისთვის კანონში ცვლილებები შევა. Арада 8 партиიდან, რომლებიც ბოიკოტს აცხადებენ, 6-მა დაფინანსება უკვე მოითხოვა. Აღნიშნული ინიციატივები ოპოზიციური სპექტრისთვის მიუღებელი და შეურაცხმყოფელია. Საგამოძიებო კომისიის შექმნის იდეას მხოლოდ გირჩის წევრი იაგო ხვიჩია და ალეკო ელისაშვილის პარტია უჭერს მხარს. ეს დამოკიდებულება, რა ჩვენ მოვისმინეთ ბატონი კობახიძის მხრიდან, არის ყოველთ მიუღებელი. ყოლა შეურაცხყოფელი. Მე რთულა წარმოვიდგენია, რომ ერთი მხარე გემოქრება, ულტიმატუმს გიყენებს და ჩვენ არა, მაგრამ შეიძლება ნაციონალურ მოძრაობას რაღაც გაუქმება, შემოქრება. მე მგონი, ასეთ მოლაპარაკებებს, აზრი ეკარგება. ეს არის სამომავლო საკითხი, რაზეც ახლა უბრალოდ ვერ ვისაუბრებ, ისიც არ ვიცი რა როგორი ტიპის კომისია იქნება. ის რომ რაღაც ინსტრუმენტი შეიძლება არსებობდეს, რომლის მერეც ადამიანები არჩევნები დგება დღის წესრიგში. მე ამას მხოლოდ მივესალმები. ასეთი კარგი წინადადება ოპოზიციას ჯერ არ მიუღია. Зат ვარ საგამოძიებო კომისიის ფორმატში განვიხილოთ ყველა საკითხი, გამოვკითხოთ ყველა პირი, რომელიც დაკავშირებული იყო არჩევნებთან, გადავითვალოთ ბიულეტენები და უბნები და თუ კი 1%-იანი ცდომილებაც კი იქნება ქართული ოცნების სასარგებლოდ, მზად ვართ რომ დაინიშნოს რიგ გარეშე არჩევნები. ძალიან კარგი შეთავაზება იმისთვის, რომ ყველას ექნება შესაძლებლობა, რომ ჭეშმარიტება გაარკვიოს, თუ რაში მდგომარეობს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით ის უსაფუძვლო ბრალდებები, რომელიც გამოითქმის, რომ არ იყოს ასე ვთქვათ, აი ეს ისტერიკული ფონი. Არჩევნები არ გაყალბებულა და ამაში ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველოც დარწმუნებული. ამის შესახებ ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა გადაცემა ღია ეთერში ისაუბრა. ირაკლი კობახიძის განმარტებით საგამოძიებო კომისიის შექმნის შემდეგ ნებისმიერი სუბიექტისთვის ხელმისაწვდომი გახდება საარჩევნო პროცესის შესწავლასთან დაკავშირებული დოკუმენტები. კობახიძე დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნების სასარგებლოდ 1%-იანი გადახრაც არ იქნება. 1%-იანი ეს რადგან იყო მთავარი ღერძი და მთავარი საკითხი. Ам молабарге ат чорис ნებისმიერ დოკუმენტში შეუძლია ნებისმიერ სუბიექტს ჩახედვა თუ ისინი იქნებიან საგამოძიებო კომისიის შემადგენელი ნაწილი. ეს იქნება მაქსიმალურად გამჭვირვალე და ინკლუზიური პროცესი, რომლის საფუძველზეც ნებისმიერ შეუძლია იმის დადგენა, მოხდა თუ არა გაყალბება. 1% მაინც დაფიქსირდება გადახრა ოცნების ქართული ოცნების სასარგებლოდ. Ამ შემთხვევაში ერთი პარტია იღებს გადაწყვეტილებას რიგ გარეშე არჩევნების ჩატარების თაობაზე. ჩვენ ვართ აბსოლუტურად დარწმუნებული და ასევე დარწმუნებული არიან გარწმუნებთ ევროპული საქართველოს ნაცმოძრაობაც, რომ საქართველოში არჩევნები არ გაყალბებულა. ოპოზიციური ჯგუფების მხრიდან დიპლომატების დისკრედიტაციის შემცველ განცხადებებს საქართველოში გერმანიის ელჩი გამოეხმაურა. უბერტ კნირში განმარტავს, რომ დიპლომატების მოლაპარაკებებში ჩართვა სწორედ ოპოზიციის თხოვნა იყო და არც ერთ დიპლომატს მათთვის თავი ძალით არ შეუთავაზებია. ელჩის განცხადებით აშკარაა ოპოზიციის შიგნით არსებული დაპირისპირება. გერმანიის ელჩთან ვრცელი ინტერვიუს იმედის კვირაში ნახავთ. Ich glaube in der Opposition გასაოცარი ამ დღეებში რაც გვესმის დიპლომატების შესახებ, როგორ დაჟინებით და ფანტაზიით ხდება არგუმენტირება. Არც ერთ დიპლომატს საკუთარი თავი ძალით არ შეუთავაზებია და ეს არც მომავალში მოხდება. ჩვენ ისევ და ისევ მოგმართავდნენ ოპოზიციური პარტიები გასული წლების განმავლობაში, გვეუბნებოდნენ რომ ჩვენ ვართ პროდასავლური ოპოზიცია და თქვენ დიპლომატებმა უნდა დაგვეხმაროთ. ამასთან უნდა ითქვას რომ დასავლური იდეა გამოიხადება არაერთ პარტიაში ან ერთ პიროვნებაში, არამედ ის კონსტიტუციის შესაბამისი მართველობის და თავისუფლების იდეა არის. ამიტომ საქართველოს სააკაშვილის მართლობის შემდეგ საპარლამენტო სისტემა შემოიღო. ამიტომ არის პარლამენტი ასეთი მნიშვნელოვანი და ამიტომ გააქტიურდნენ დიპლომატები, რათა შემდგარიყო მოლაპარაკებები პარტიებს შორის, რომლებიც წინ წაიყვანს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას. არ მინდა ვისაუბრო თითოეულ პირზე და მათ გამონათქვამებზე. ვინ საუბრობს საკუთარ თავს თავად ახასიათებს და საზოგადოებას შეუძლია ამ გამონათქვამების შეფასება. მე და ბევრ ჩემ კოლეგას სურვილი ჰქონდა, რომ 31 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პროცესები უფრო ადვილად და იულად განვითარებულიყო. არჩევნებს წინ უძღოდა კონსტიტუციო ცვლილება და პარტიებს შორის მოლაპარაკების პროცესი, რომელიც გაადვილებული იყო დიპლომატების ჩართულობით და მე ჩემს კოლეგებთან ერთად მონაწილეობდი მასში. პარტიები შეთანხმდნენ უკეთეს საარჩევნო სისტემაზე, რომელიც ამომრჩევლის ნებას უკეთესად და უფრო ზუსტად ასახავს. ამ სისტემის მიხედვით ჩატარდა არჩევნები. უფრო მეტი ოპოზიციური პარტია პარლამენტში იქნა არჩეული. პარლამენტში ოპოზიცია მთლიანობაში გაძლიერდა და მე მგონია, რომ ასეთი სახით პარლამენტი უკეთ ასახავს ამომრჩეველთა ნებას, ვიდრე ეს იქნებოდა ძველი სისტემით ჩატარებული არჩევნების შემთხვევაში.
ამგვარად საქართველოს ჩააბარა დემოკრატიის ტესტი. რა თქმა უნდა, ეს არჩევნები არ იყო საქართველოსში დემოკრატიული განვითარების მწვერვალი. მე მგონია, რომ აქ აუცილებელი შემდგომი გაუმჯობესება და ამის შეგნება არსებობს როგორც ოპოზიციურ პარტიებში, ასევე მართულ პარტიაში. გაუმჯობესება, რეფორმები აუცილებელია, მაგრამ სხვაგანაც თუ არა პარლამენტში უნდა მოხდეს მათ შესახებ გადაწყვეტილებების მიღება. თვალყურს ვადევნებ ამ პროცესს და მგონია, რომ ამ ხმამაღალ თავდასხმებს დიპლომატებზე ზუსტად ეს საფუძველი აქვს. აქ საქმე გვაქვს დაპირისპირებასთან ოპოზიციის შიგნით. ზოგი პოლიტიკოსი, ზოგი პარტია აწარმოებს ამ მოლაპარაკებებს და გამოხატავს შეთანხმების მიღწევის ინტერესს. სხვებს ეს არ მოსწონს. ამიტომ მათ, ვინც ქართულ ოცნებას ესაუბრებიან და დიპლომატების შუამდგომლობას იყენებენ, უკან ახევინებენ და მათ დისკრედიტაციას ეწევიან. ნათელია, რომ ყველა პარტიამ, რომლებაც მანდატები მოიპოვეს, თვითონ ზეწოლის გარეშე უნდა გადაწყვიტოს, ამ მანდატებს გამოიყენებს თუ არა. და დიპლომატებს კი არ აქვთ გავლენა ამ გადაწყვეტილების მიღებაში, არამედ ზოგიერთ პოლიტიკოსს და ზოგიერთ მედია საშუალებას, რომლებიც ცდილობენ სხვა პარტიების გადაწყვეტილებას ლებაზე გავლენა იქონიონ. ახალ მასა არჩევნო კანონმდებლობამ საშუალება გააჩინა, რომ პარლამენტში უფრო მრავალფეროვანი ოპოზიცია იყოს წარმოდგენილი და მე მგონია, რომ მრავალფეროვანი ოპოზიცია ქართული პოლიტიკისთვის, ქართული დემოკრატიისთვის კარგი იქნება და ამიტომ კარგი იქნება, რომ ყველა პარტიამ, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს, ზეგავლენის გარეშე მიიღოს გადაწყვეტილება. ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი საქართველოში ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებსა და პოლიტიკურ ვითარებაზე იმსჯელებს. სხდომა დღეს საღამოს გაიმართება და პარლამენტარები მასში დისტანციურად მიიღებენ მონაწილეობას. და ვნახოთ უკვე როგორია განახლებული COVID სტატისტიკა. 24 საათში ვირუსით 43 პაციენტი გარდაიცვალა, დაინფიცირდა კიდევ 4560 ადამიანი. ყველაზე მეტი შემთხვევა კვლავ თბილისში, აჭარასა და იმერეთში აღირიცხა. რაც შეეხება განკურნებულებს, ვირუსი კიდევ 3045 ადამიანმა დაამარცხა. ინტენსიური ტესტირების ფარგლებში ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 19636 კვლევა ტესტით. მათ შორის 11718 კვლევა ანტიგენის სწრაფი ტესტით, ხოლო 7918 PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 4560 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 3045 პირი. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 43 ახალი შემთხვევა. ხოლო პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 1657 პირი ემსხვერპლა. პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებთან მთავრობის ორთვიანი გეგმის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვები, ასევე ტესტირების პროგრამა და მსოფლიოში COVID-19-ის მართვის ტენდენციები განიხილა. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ შემზღუდავი ღონისძიებები აუცილებელია, რათა უფრო ეფექტიანად მართონ კლინიკური სექტორი და კლინიკის მიღმა არ დარჩნენ ადამიანები, რომლებსაც სტაციონარული მომსახურება პირველ რიგში სჭირდებათ. რაც შეეხება შეზღუდვების მოხსნას, აღინიშნა, რომ ის ეტაპობრივად და ფრთხილად უნდა განხორციელდეს, ვინაიდან გადაადგილების სწრაფი ზრდა მაღალი რისკის შემცველია. ტესტირებების შესახებ კი ითქვა, რომ ქვეყნის მასშტაბით ყოველდღიურად დაახლოებით 20000 ტესტი კეთდება. მედიკოსები კი ინფიცირების 27000-ზე მეტ აქტიურ შემთხვევას აკონტროლებენ. საბედნიეროდ ხედავთ, რომ გაზრდილები ტესტირების მიუხედავად, რაოდენობის მიუხედავად, გამოვლენილი ადამიანების რიცხვი პირდაპირ პროპორციულად არ გაიზარდა, შესაბამისად შემცირდა პოზიტიურობის მაჩვენებელი 25%-მდე, რაც კარგია, თუმცა რამოდენიმე დღით ამის განსაზღვრა და ბოლომდე, ასე ვთქვათ, ლოგიკური და ეპიდემიოლოგიური დასკვნების გაკეთება რთულია. აუცილებელია, რომ ადამიანებმა 90-95%-მა შინ და გარეთ დაიწყოს ნიღბის ტარება, რაც მოგვცემს საშუალებას რაოდენობის მკვეთრი შემცირების მეთვალყურეობის ამ ორკვირიანი დაკვირვების განმავლობაში მოგვეცემა შესაძლებლობა ვიმჯეროთ, როგორ იქნება 24-ორი იანვრის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. თხილად შეიძლება ითქვას, რომ უკეთესობისკენ, სტაბილიზაციისკენ არის სიტუაცია, ნიშნები და ეს კეთრად გავარესებს, თუ მოხდა გაშლილი ზამბარას პრინციპით განთავისუფლებასთან. ამიტომ რაზომები უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად გავაკონტროლოთ ეს პროცესი, რასაც ქვია შეზღუდვების შემსუბუქება, რა შეიძლება გავაკეთოთ, როგორ მოამზადოთ საზოგადოება და როგორ მოამზადოთ კლიენტ ეს პროცესი, ისე რომ არ მივიღოთ უკვე ეფექტი. ის რასაც ველოდებოდით, რომ შეზღუდვებს ექნება დადებითი ეფექტი და შემთხვევების შეცვლა დაიწყება, ამის ეფექტს ნელ-ნელა ხედავთ უკვე. უფრო კაფიოდ გამოჩნდება ამ მომენტებში. რაც შეეხება მასობრივ ტესტირებას, ხადე ეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ღონისძიება, განსაკუთრებით ახლა, როდესაც შეზღუდვები არის, რადგან შეზღუდეთ ერთად ეს მასობრივი ტესტირება გვაძლევს საშუალებას უფრო ფართოდ მოვიცოთ მოსახლეობა და გავიკოთ როგორი არის მდგომარეობა, ინფიცირების მდგომარეობა საქართველოში. საქართველოში თუ მოიხსნა ეს შეზღუდვები და თუ ისევ ხალხი დაუბრუნდა იგივე
სოციალურ მიმოსვლას და იგივენაირად არ დაიცვეს ერთმანეთთან სოციალური იზოლაცია არ მოხდა, რა თქმა უნდა გაიზრდება შემთხვევების რაოდენობა და რა თქმა უნდა ეს შეიძლება ძალიან ცუდად აისახოს განვითარებაზე სამედიცინო სფეროში. თუ რა შედეგს მოგცემს ეპიდემიოლოგიურად ეს შეზღუდვები და ეს მობილობის შემცირება, ამას ჯერ კიდევ დრო არის, ანუ ნაადრევი იქნება რაიმე დასკვნის გამოტანა და ამ დასკვნების გამოტანაში კიდევ უფრო მეტად დაგვეხმარება ის გაფართოებული ტესტირება, უფრო მეტი, ვიდრე ადრე აკეთებდა სახელმწიფო. სამართალდამცველებმა რეგულაციების დარღვევის 790 ფაქტი გამოავლინეს, დაჯარიმდა 50 ფიზიკური პირი, მათ შორის არიან მოქალაქეები, რომლებიც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებულ გადაადგილების შეზღუდვას არ დაემორჩილნენ. პირბადის დარების წესის დარღვევის ფაქტზე 737 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები. დაარღვეთ კარანტინი. გადაადგილდებოდით, პატიმულობდით და იმყოფებოდით პირბადის გარეშე, რაც არის დარღვევა. რაც გამოგეწერათ 20 ლარიანი საჯარიმო ქვითარი, რომელიც უნდა გადაიხადოთ 30 დღის განმავლობაში. სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 69 მილიონს მიაღწია. ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 1,900,000-ზე მეტი ადამიანი. 48 მილიონზე მეტი კი განიკურნა. კოვიდ ინფიცირების მაჩვენებლით მსოფლიოში წამყვან პოზიციაზე კვლავ შეერთებული შტატებია. ევროპაში კი გასული დღეღამის განმავლობაში ინფიცირების 26,000-ზე მეტი შემთხვევა დიდ ბრიტანეთში გამოვლინდა. რთული ეპიდვითარებაა მეზობელ ქვეყნებშიც. რუსეთში ბოლო 24 საათში COVID-19-ის 26,000-ზე მეტი შემთხვევა დადასტურდა და 500-ზე მეტი COVID ინფიცირებული გარდაიცვალა. თურქეთში კორონავირუსით 217 ადამიანი დაიღუპა და 31,000-ზე მეტი დაინფიცირდა. დაღუპულთა რიცხვი 42-ით, ინფიცირებულთა რაოდენობა კი 4,403-ით გაიზარდა აზერბაიჯანში. სომხეთში კი გასული დღეღამის განმავლობაში 21 პაციენტი გარდაიცვალა და ინფიცირების 1,128 შემთხვევა დადასტურდა. კანადის ჯანდაცვის სამინისტრომ ფაიზერისა და ბიონტეკის მიერ წარმოებულ ვაქცინას საგანგებო გამოყენების ავტორიზაცია მიანიჭა. უწყების განმარტებით ვაქცინა ქვეყანაში არსებულ მკაცრ მოთხოვნებს შეესაბამება. პირველი ქვეყანა, რომელმაც ფაიზერისა და ბიონტეკის ვაქცინა დაამტკიცა, დიდი ბრიტანეთი იყო. 8 დეკემბერს კი ვაქცინის ეფექტიანობა ამერიკის სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ დაადასტურა. ანკარამ ზადარის კორონავირუსის საწინააღმდეგო რუსული ვაქცინა შეიძინოს, თუ ის ყველა კრიტერიუმს დააკმაყოფილებს. ამის შესახებ თურქეთის ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა. მისივე თქმით, სპუტნიკ 5-მა ტოქსიკოლოგიაზე სათანადო ლაბორატორიული კვლევა უნდა გაიაროს და თუ სტანდარტებს დააკმაყოფილებს, მისი შეძენა პრობლემა არ იქნება. მანამდე კი ერთ-ერთმა თურქულმა ტელეარხმა გავრცელა ინფორმაცია, რომ ანკარა რუსული ვაქცინის შეძენაზე უარს ამბობს. ისრაელმა ფაიზერისა და ბიონტეკის მიერ წარმოებული კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა უკვე მიიღო. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ აეროპორტში მივიდა, სადაც ვაქცინის ტრანსპორტირების პროცესს დაესწრო. ვაქცინის მიღებას მან დიდი დღესასწაული უწოდა და განაცხადა, რომ ისრაელში პირველი ადამიანი იქნება, რომელიც ვაქცინას გაიგეთებს. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ისრაელში COVID-19-ით 3,000-ზე მეტი ადამიანია გარდაცვლილი და 350,000-ზე მეტი ინფიცირებული. და სხვა თემები, დღეს დახვალ ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 51 რაუნდი გაიმართება. შეხვედრაზე საქართველოს დელეგაცია რუსეთის ფედერაციისა და საოკუპაციო რეჟიმების უკანონო და პროვოკაციული ქმედებების და მათი მძიმე შედეგების საკითხს დააყენებს. ქართული მხარე ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას გაამახვილებს საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონო დაკავებულ საქართველოს მოქალაქეებზე, მათ შორის ირაკლი ბებოაზე, რომელსაც საოკუპაციო რეჟიმმა სწორედ ჟენევის მოლაპარაკებების წინ 9-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. რაუნდზე ქართული მხარე ბუნებრივია დააყენებს მწვავედ ყველა იმ საკითხს, რაც უკავშირდება საოკუპაციო რეჟიმის უკანონო ქმედებებს. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდება უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლების საკითხზე. მოგახსენებათ, რომ ქართულ მხარეს ამოქმედებული აქვს ყველა საერთაშორისო მექანიზმი იმისათვის, რომ მოხდეს ჩვენი მოქალაქეების უფლებების დაცვა და მათი დროული გათავისუფლება. იუსტიციის უმაღლესი საბჭო უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე ასარჩევად კანდიდატების მოსმენას იწყებს. საბჭოს დღეს თავიანთ ხედვას ივერი აბაშიძე და გოჩა აბუსერიძე გააცნობენ.
როგორც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში აცხადებენ, მოსმენა საქართველოს უზენაეს სასამართლოს პლენუმის დარბაზში COVID რეკომენდაციების გათვალისწინებით გაიმართება. სამართალდამცველებმა ნარკოდანაშაულისთვის ერთი ადამიანი დააკავეს. თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქეს ბრალიედება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვაში. საქართველოში უკანონო შემოტანასა და ტრანზიტით საერთაშორისო გადაზიდვაში. გამოძიებამ დაკავებული სატვირთო მანქანის შემოწმებისას სალონში სპეციალურად მოწყობილ სამალავში 9 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება, ჰეროინი და 99 აბი ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება MDMA აღმოაჩინა, რაც პოლიციამ ნივთკიცების სახით ამოიღო. ასევე დადგინდა, რომ მას ნარკოტიკული საშუალება თურქეთიდან საქართველოს გავლით უზბეკეთში უკანონოდ გადაჰქონდა. დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. თავდაცვის ძალების სპორტული ინვენტარი თახჯურვა გრძელდება. ქვედანაყოფების სპორტულ დარბაზებში თანამედროვე სავარჯიშო მოწყობილობების დამონტაჟება მიმდინარეობს. ერთ-ერთი ასეთი სივრცე გორის ბაზაზე მოეწყო. მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოების ფარგლებში აშენდა და გარემონტდა ახალი დარბაზიც. უკვე დასრულებულია ინფრასტრუქტურის აღჭურვა ულტრა თანამედროვე სპორტული ინვენტარით, რომელიც ევროპულ სტანდარტებს აკმაყოფილებს. თავდაცვის ძალების ყველა სამხედრო ბაზაზე სპორტული დარბაზები აღიჭურვა ახალი თანამედროვე სპორტული ინვენტარით. დღეს ჩვენ მიყოფებით პირველი ქვეითი ბრიგადის მე-11 ბატალიონის ბაზაზე, სადაც დავათვალიერეთ აღნიშნული სპორტული დარბაზი. მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ მინის აღნიშნული ინიციატივისთვის. ეს ინიციატივა ხელს შეუწყობს სამხედრო მოსამსახურეების ფიზიკური მომზადების გაუმჯობესებას, მათ ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას, რაც თავისთავად აისახება საბრძოლო მომზადებას. ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაიცნოთ იმედი ნიუსში.